წამოსულია ლაიონსების დიაბეტური თვალის კლინიკა. ჩვენთან ერთად არიან ჩაფიძის გულის კლინიკის წარმომადგენლები, ექიმები და ჩვენი ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის მობილური ჯგუფი. მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო შუახევის ხულოს ქედის მუნიციპალიტეტს თანადგომისთვის, ურთიერთქმედებისთვის, ამავე დროს ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლობას და რაც მთავარია აჭარის ხელმძღვანელობას. მნიშვნელოვანია ეს აქცია ჩვენი მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებისათვის ზუსტად იმ პერიოდში, როცა ახლოს არის ზამთარი, მრავალპროფილური მიმართულებით არიან ექიმები, რაც შესაძლებლობას აძლევს ადგილობრივ მოქალაქეებს მუნიციპალიტეტიდან გაუსვლელად მიიღონ არაერთი მიმართულებით კვლევა. მე მადლობა მინდა გადავხადო, რა თქმა უნდა, ინიციატორებს, მხარდამჭერებს და რა თქმა უნდა თითოეულ ექიმს. როგორც მოგეხსენებათ, ვეტერანთა სამსახურის ორგანიზებით ტარდება ქედის შუახევში და ხულოს მუნიციპალიტეტში ვეტერანების უფასო გამოკვლევები, არა მარტო ვეტერანებზე, მათ ოჯახის წევრებზე, სხვადასხვა სამედიცინო მომსახურება ჩაუტარდათ, რაც მთავარი და მნიშვნელოვანი არის აქ, ის არის, რომ ეს არის ყველაფერი უფასო პროგრამის ფარგლებში, ამავდროულად ბენეფიციერებს დაურიგდათ სხვადასხვა მედიკამენტები, საერთო ჯამში საკმაოდ ბევრმა ბენეფიციარმა ისარგებლა ამით და როგორც მოსახლეობის მხრიდან, ასევე მუნიციპალიტეტიც მადლიერი არის.